Ჩეხება საკარანტინო ზონებს და სასტუმროებს ინფორმაციის განახლებისთვის სახელმწიფო შესყიდვების აგენტოს შესული ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის განაცხადი შესყიდვის გამარტივებული შესყიდვის განხორციელების თაობაზე მე საუბრობდით რა ხარჯები აქვს სახელმწიფოს აქვს საუბარი 10 მილიონ 500 000 ლარზე მეტი გამარტივებულ შესყიდვაზე რომელიც უნდა მოხმარდეს ტრანსპორტირებას კვებას სასტუმროში განთავსებას და უსაფრთხოებას და ამ შესყიდვას ტურიზმის ეროვნული სააგენტო ითხოვს გამარტივებული წესით მიმდინარე მოვლენებს ვიდან მდგომარეობიდან გამომდინარე ასე გუში ნათია თურნოამ განაცხადა რომ 40 სასტუმრო დაახლოებით დაკონტრაქტებული და თანამშრომლობა სასტუმრო სექტორთან მიმდინარეობს კარგ რეჟიმში მიუხედავად იმისა რომ სახელმწიფოს აქვს უფლება საანგებო მდგომარეობის დროს გამოიყენოს ასე თქვა სასტუმროები ისე რომ ასე თქვა არ გადაიხადოს ამაში გარკვეული ღირებულება აქ არის ახლა დეტალები რომელიც სამართლებრივად აწესრიგებს ამ პროცესს მაია სიდა მოინდეს და განაგძოთ მოკლედ საუბარს ამ თემაზე მაია გამარჯობა მოგესალმებით მადლობა რომ ხართ საქმიან დინისტომარი პირველ რიგში მინდა გითხოთ არის თუ არა მზად კერძო სექტორი სასტუმროების ნაწილი რომ გაორმაგდეს საკარანტინო სივრცეებზე მოთხოვნა და შესაბამისად სასტუმროებმა შესაბამისი პირობები დააკმაყოფილონ ეს მოთხოვნა ანუ კერძო სექტორი ნამდვილად მზად არის იქიდან გამომდინარე რომ ბოლო პერიოდის და წლების განმავლობაში სწორედ განთავსების ინდუსტრია იყო ყველაზე მზადი აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა დღესდღეობით დარჩა ძალიან ბევრი სასტუმრო სადიელი თუმცა ალტერნატიული სივრცე საკარანტინო სივრცეებად შეიძლება გამოიყენოს უკვე სახელმწიფო დღეს დიახ როგორ მიდის თანამშრომლობა ამ შემთხვევაში როდესაც თქვა ეკონომიკის სამინისტრო სახელმწიფო უბრალოდ გადაწყვეტს დაკონტრაქტებას არის თუ არა შესაბამისი გადამზადება კადრების აღსულ საფრთხების განსაკუთრებული ზომები ანუ ამ ნაწილში რამდენად ზად არის სასტუმროების პერსონალი მათ შორის და ამ ხრივ საუბარი არის იქიდან გამომდინარე რომ ორივე ასე ვთქვათ მხარე ერთმანეთთან კარგად თანამშრომლობს რა თქმა უნდა სახელმწიფო მხარე უზრუნველყოფს იმას რომ დატრენინგებული იყოს პერსონალი და სასტუმრო იყოს შესაბამისად აღჭურვილი რომ უსაფრთხოება იყოს გარანტირებული და მათი ჯანმრთელობა იყოს მაქსიმალურად დაცული და მეორე მხრივ რა თქმა უნდა სასტუმროც ასე ვთქვათ ცდილობს რომ მაქსიმალურად დაიცვას ზომები და მეორე მხრივ კომფორტული გარემო შეუქმნას იმ ადამიანებს ვინც რეალურად საკარანტინო ზონაში თვითიზოლაციაში არიან მოთავსებულები. დიახ. ხდება თუ არა თავად სასტუმროებს, ჩვენ ვიცით რომ სასტუმროები მათ შორის მიმართავენ მთავრობას და თავაზობენ საკუთარ ასე თქვათ სივრცეს საკარანტინო ზონისთვის. მერე როგორ მიდის პროცესი, ანუ მე გულისხმობ იმას რომ ნათია თურნოამ თქვა რომ საბაზრო ღირებულებაში საკმაოდ მაღალი კლასის სასტუმროებიც უთმობენ ნომრებს საკარანტინო სივრცეებისთვის. ანუ ეს ღირებულება როგორ ითვლება ამაზე შეთანხმება ასე თქვათ რამდენად მიღწეულია უკვე მთავრობასთან და რაღაც დეტალები არის გავლილი. ამ ეტაპზე ჩემთვის როგორც ცნობილია, ძირითადი აქცენტი კეთდება იმ სასტუმროებზე, რომლებიც არის უფრო გარეუბნებში და ასე ვთქვათ, რეგიონებში და არა თბილისის ცენტრში, თუმცა რა თქმა უნდა, თუ სიტუაცია უფრო გამძაფრდა, შემდგომში უკვე აიღებენ სასტუმროებს, რომლებიც განთავსებულები არიან უკვე თბილისის ცენტრში, მეორე მხრივ რა შეეხება კონკრეტულ ფასებს, ვიცი რომ ეს არის უჯრედმოლაპარაკების ხარჯზე, თუმცა ეს არის ის სიტუაცია, როცა ერთი მხრივ სახელმწიფო კი უნდა დაეხმაროს კერძო სექტორს, მაგრამ კერძო სექტორიც ასე ვთქვათ, გაგებით მოეკიდოს და მოგების მარჟები არ უნდა იყოს მანდამაინც მოგებაზე ორიენტირებული, არამედ უფრო ხარჯების დაფარვაზე და ელემენტარულად ხელფასების გადახდაზე, რაც დღესდღეობით იქნება იმისი გარანტი, რომ ბევრი ადამიანი თუნდაც არ დაკარგავს სამსახურს. მაია, კიდევ ერთი საკითხი, ამ შემთხვევაში ანდროდიშკერენმა ახსენა სიუჟეტში, რომ რაღაც იმიჯზე არ აისახება ცუდად, ანუ ამას ბევრი სასტუმრო მიხვდა ხო, ანუ ამაზე არის საუბარი რეალურად რა დამოკიდებულება აქვს პირიქით, რა ვიცი, ჩემი აზრით, რომ პირიქით დადებითაც უნდა აისახოს. ჩემი აზრით, ეს გეთანხმებით, ხა ნამდვილად პირიქით ეს არის მოქალაქეობრივი, ასე თქვა, ვალეს ეს სოციალური პასუხისგებლობა კი იყო თავიდან, ეხა ნაკლებად არის თუ კიდევ არის ის, რომ არ გვინდა იყოს ასოცირებული. ანუ რაღაც შიში ხო ალბათ უფრო ვიდრე რაღაც. შიში მისი რომ მომავალში ასე თქვა სასტუმრო აღარ დაიტვირჩება, იმიტომ რომ ეცოდინებათ რომ აქ იყვნენ ასე თქვა ადამიანები თვითიზოლაციაში, თუმცა პირველი აქ დაიფიქსირებული ადამიანები მანდამაინც არ არიან. მეორეს მხრივ ამ შემთხვევაში ვინმეს თუ აღმოაჩინა, ასე რომ შესაბამისი ზომები არის მიღებული, რა თქმა უნდა, და არანაირი ასე თქვა საფრთხე არ ემუქრება ამ შემთხვევაში სასტუმროს რეპუტაციას მომავალში, იმიტომ რომ პირიქით ფიქრობ ეს არის ის თემა, რაზეც მომაყვავ და ვისაუბროთ და პირიქით ჩვენს კოლეგებსაც ინდუსტრიაში მოუწოდოთ, რომ მიიღონ მონაწილეობა და ასე ვთქვა დაвихმაროთ საკუთარ მოქალაქეებს ამ ეტაპზე ბიზნესის და სახელმწიფოს ერთად. ებატონო, მაია, ბოლოს ინფორმაცია რომ გაგვიახლო, რა ხდება
ხდება ზოგადად ინდუსტრიაში ბევრი სასტუმრო არის დაკეტილი დაახლოებით თუ გვაქვს რაღაცა რიცხვები რამდენმა ადამიანმა დაკარგა დროებით სამსახური რა ზარალზე შეიძლება იყოს საუბარი უკვე საწუხაროდ ეს ციფრები ცნობილი არ არის, თუმცა ვიცით, რომ ძირითადად ტურიზმის ინდუსტრია და განთავსების ინდუსტრია მცირე და საშუალო ბიზნესისგან შედგება, განსაკუთრებულად სწრაფი დარტყმა, ასე ვთქვათ, მოხდა, რა თქმა უნდა, მცირე ბიზნესზე, ანუ პატარა და საშუალო ზომის სასტუმროებზე, რომლებიც ფაქტორად მოუწიათ დაკეტვა. დისასტუმროებს ვიცი, რომ აქვთ მაგალითად სართულები დაკეტილი, ან უფრო დამენეჯმენტებული ეს ყველაფერი, ის რომ მთლიანად შეიძლება არ იყოს დახურული, განსაკუთრებით საერთაშორისო ბრენდები, მაგრამ ქართული მცირე საშუალო, ასე ვთქვათ, ზომის სასტუმროები სამწუხაროდ მოუწიათ დაკეტვა. რა თქმა უნდა, ფინანსური რესურსების მიხედვით ხდება ხელფასების ანაზღაურებაც, თუმცა უკვე ალბათ აპრილის თვიდან ძალიან ბევრ ადამიანი უკვე უხალფასო შეკულებაში დარჩება, რაც საკმაოდ კივნეულია, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ ამ პროცესში ძალიან ბევრი დიდი კომპანია, როგორც არის კარფური, სპარი და ასე შემდეგ, დაგვეხმარენ ადამიანები, დიახ, ადამიანებისაც უნდოდათ დასაქმება და ალტერნატიული სამსახურის პოვნა და არ ასე ვთქვათ ეშინიათ და არ ურჩევნიათ სახლში ჯდომა, დასაქმებული ყვნენ და ნამდვილად ამ შემთხვევაში იგივე ჩემი სასტუმროს შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი ასე ვთქვათ მიმაჩნეს და ხელი შეუწყოს დასაქმების კუთხით. მადლობა მაია, წარმატებებს და ჯანმრთელობას გისურვებ. მაია სიდამოიძე, პრო ტრეველ ჯორჯიას მართველი პარტნიორი იყო საქმიანი დილის ბოლო სტუმარი სატელეფონო ხაზზე.